Ha, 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 ha
გვახე ამ სისტემას უნდა მოვალიდო ჩვენ სისტემები არ ჭირდება ბატონო რა და რა დირექტია ჩემი თემი მე პატარა კაცი და რა მგონია მიცვისა ძეგლი მოედაზე და აბლა მე თვითონ და ვა რა მე მაგეშანებო სოციალის არჩევას არ მევდო ჩემი ძები ხელოვნების ისიათი იმიტომაა არა მე აკეთებ უფლებას ჩამიწარო ჩემი სიცოცხლის მეორე ნახევარი არ მოვცემ უფლებას შედარი აქ ვერაფერს არ გადააშენე აი ძები კიდევ დიდხანს დიდხანს იქმევა იქ და მე არ მოვცემ მისი დანაშტიანების უფლებას აქ ერთხელ უცხოთა დაგადებინებ ¡Gracias!
ფრონტიდან. Амазония Роман Ферме, Кишмарди Муслачкино. Эй, ковели си помда, атом датом. Да, шаб, помда. Амазкина, Александр Чинчахерма, дай на шаб, просто профессор, правила с Кишманка. Это Манкана? О, Манкана. Амазкина, Амазкина, Амазкина. Слышите? Да, шаб, Шабурал. Это? Амазкина, Камере. Сурен, Тиана, Гавушку, Маха, Тахали, Манкана. და მოყავული ნაწილები გააცხამა, აი შეხახსენე თუ საგააცხამა, საგააცხამა, საგააცხამა. მე მეკითხები? ო, შეგეკითხე. აი მეკითხები ყველა არ მასწავლა. აი გააცხამა, გააცხამა, ბაკოს. გააცხამა ბაკოს და შეკითხე. როგორია ყველაფერი თუ არა? აი აა ფაქტია ხომ შეიძლება ჩიჩახელს დაბრალდეს ყოფილი შეტერია ბატონო მანქანის წარება იცის საბურავის ფასიჩიჩის ვისე უფრო მიიტანე და აა ეს ჩემს თულს იმათ პარაშუტის მი ელობო გნიაული გაბრუნი ცხოვრებაზე წევა ალექსანდრე ჩიჩახელ გეტა გვაქვს ამ სამუშ აა ბატონო კარის მეზობელი არიან ერთ კედელი ხო რაღა შორტავდე აი ბატონო განსაკუთრებით აღმასკოთებელია ის ფაქტი, რომ მათი აღვილახშვილი ორბიების მოწმეა გოგნიაურის მცირეწლოვანი ვაჟი თამაში. ანი ორბიები რა? გიგო გარდაცვლილი უკვლევანი. აი რომელიც ამომანო ასაკში ყველა ფერი ყველა ფერი შეგაჩერდა. მე მაიცა გავ რაღა გამჭრიახვა.
ეს საფრთხე როზე უნდა ჩამეტო ხელს. ეს მართალ საფრთხე. ირინე ჯახიძე. ხო. რომელიც თავ ხალხს შემოგვიდა. სინამდვილეში ჩვენ და რომელი ნედა ორივე რამაგინიას ხარ წრი გამალოთ რა
კავალერია. როგორ? ეს კავალერია. მომიტევეთ ბატონო. მომიგავთ. მე პატიოსა, აი ოჯახი შვილი. მამაჩი, უმაღლესი სასამართლო თავმჯდომარე. არმენ შენ. რა თამე მე ფაქტები გადავა. მეტი მიცხალი თან გამაჩნია. თუმცა აი
დამწვა და მოიხმა როგორც გინდა. Look!
ჩვენ მაგ არ მავეზობობა, მარჩარი თვალი უკვე გამოთხა. ა ბარა უბედა. რუბედა ბიჭი. ბალუ გადათ თუ ვერინე კახი ეზოში თუნდა ცეთაფიშე მოიდა, უმავე საქმე არ. სხვადასული საჩვენი უკვე გამოშატა. აი ქვენთან სულ მოთაფილება როგორ შეკეთია. Ich bin noch taub.
ხდება პატიოსან მშრომელ ადამიანებს უძროება და უბრუნდება. ძილი დაუკა. შუა ქუჩაში ყაჩაღები დახვდა და შიში აჭა. ა? ამიჩი ბატონო მაშინი გადაგყოფნე? მე შენ გადაგყოფნე. იარაღი. აჰა. მამას მოყარე არა? მე და მამაშა ფრიდის დაუხდება იარაღიში ღია უჯრაში დაყოს. ვაქცნობე მამას პროკურატურას. მაშ შენ გადაგყოფნე. Ha
სამყოლი არა ვარ. თავი მოვიდა. მერე და თქვენ თანასამი დრამაში კმადება. თუ შემჭრი და გიმატარებ. ოშულა. არ გულამშავ და გულსაგებ. Yeah.
ჯულიეს. ან ამი მინდელობის მსხოი. ბარბარა დაიწყეს მსხოი. არიმარკე. ერთად ჩდება აშტიო მაკიდობ არავითნა. აცხოთ. ყველანი არამზადები არიან. არამზადები. და ნახსიტია დასხდოს. Ситилеп, шемо кома се итвурија, джер шапкуриш.
მოდია. აი, ინტრიგანმა მეზობლებმა მიმიყვანა სამდგომარეობა. მოსკოვმა კომისიებმა. მოსამართლეებმა თავიანთი აი უკანონო განაჩენები. უყველას პასუხს მოთხოვენ. ვან, შენ თუ ხელიდან გამომეწყალე, მაგრამ აფუგი რაღაც მომი. არ გამომეწყალე. აბა, თავს მომიკლავ, მაგრამ არ მოხდები. დედა, შენ გული ვერაფერს. გული გიჟდებ მამა. მიშიცავენ კი. ეს ყოლადა მას. გაიგებს ამას მოსკოვი. თავზე ხელს არ გადავუსვამენ, ვინმე ამ მდგომარეობამდე მიიყვანა. უსამართლობით გამწარებული ჩამოხწოვით ვიკლავ თავს. აფრინე მოსკოვს ხელოელვა. ვანო. ო. რა ფიშები ადამიანი მაგრა? მე მოსკოვი. დაი თოი. ოკეი. დაი. ვანო. ჩვენი მაინცაა ეს ყველაფერი. დადი, ეს თუ იქია რაიგებე უთხეში რომანტი. რომელი დაიგებე უთხეში რომანტია? ეს და ბარი. ო და ეს გამიწვენს. აი, ფილმუთი ვიდავარი. ხო. მე შეიძლება შემოყვანდა კინო სატე. კი. თქოს სულზე მომისტალი და გადამარჩი. მე? მე პაპიკი პაპთან დარჩა. დაიწყებენ გამოძიებას. რა მიიყვანა ამ ხალაგი ლაიტაზე ამ უკიდურეს მდგომარეობამდე? ეი, მაშინ მოხვეტავ ეს მოხვეტავ. ვან, ვაი, ფიო. თავი გახადარგა. არ გაიქნება. როგორც დაწუო ისე გამო. დადი, დადი, ხარა